როგორც ყველა მისით გუშინ დავიწყეთ შეკრება. მოხარული ვარ, რომ ნაკრებთან ერთად მიწევს ვარჯიში და ამ გადამწყვეტი თამაშების თამაში, ესე რომ ვთქვათ, გუნდმა დაიწყო შეკრება, გუშინ პირველი ვარჯიში ვივარჩეთ და ყველა მოტივირებულია, ყველა მისი თუ რამხელა ნონის თამაშია, მაგრამ ვცდილობ შევინარჩუნოთ სიწყნარე და მომემზადოთ, როგორც ყოველი თამაშით შემზადებით. ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქართველი ხალხის ხარდაჭერას და გულშემატკივრობას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თამაშები გველდება წინ. წნეხი დიდი იქნება, მაგრამ აუცილებლად უნდა გაუძლოთ ამ წნეხს, როგორც ფეხბურთელებმა, ისე ალბათ ხალხმა და ხალხს მოუწოდებთ, რომ დაგვიდგეს გვერდში და ერთად გავიმარჯოთ.